ემანუელ გერასიმიდი სოფელ მიქელწმინდის დაარსების ისტორიას გვიყვება. Ამბობს, რომ მიქელწმინდაში ბერძნები 1824 წელს თურქეთიდან გადმოუსახლებიათ. ორი საუკუნის შემდეგ სოფელს მხოლოდ სამი ბერძენი ოჯახი შემორჩა. აქ გადმოსახლდნენ 1824 წელს. ეს რო თურქები აიღეს კონსტანტინოპოლი და ის ზოგმა საბეზო გზაბრინეში წავიდა, ზოგი მე გადმოსახლდა აქეთ. სამივე ოჯახში ახლა მხოლოდ მოხუცები დარჩნენ. ევა კობაიძე, რომელიც გერასიმიდების ოჯახში 57 წლის წინ გამოთხოვდა, ამბობს, რომ ახალგაზრდობა სოფლიდან მიდის. არც შუქი იყო, მე რომ მოვიდი, შუქები არ იყო გაყვანილი მაშინ. ლამპის შუქზე ქორწილი გადამიხადეს. ჩვეულებრივად წავიდა ცხოვრება. ძალიან ღარიბი სოფელი, მარტო ხარდათ ძროხები. მე საქონლეობას და მეცხოვრებას მისდევდი. სხვა ქასი ისეთი არაფერი არ მინახე, რომ აი დაინტერესებული ყო ადამიანი. ასეც წავიდა და წავიდა. ევას 4 შვილი და 16 შვილიშვილი ყავს. მათი უმეტესობა საბერძნეთში ცხოვრობს. მე ერთხელ ვიყავი საბერძნეთში. საზღვარზე რომ მივედი, ტირილი დავიწყე. სად მივდივარ? სად ტოებ ჩემ სამშობლოს? ეს იყო 82 წელს. ემანუელ გერასიმიდი საბერძნეთის მოქალაქეა. წლები იქ ცხოვრობდა. საქართველოში ერთი წლის წინ მშობლების მოსავლელად დაბრუნდა. სოფლის ისტორია კარგად იცის და მეგზურობასაც სიამოვნებით გვიწევს. ემანუელის სოფელში ბერძნების მიერ დამუშავებული ქვებისგან გაკეთებულ კიბეებს, წყაროსა და იმსახს გვიჩვენებს, რომელშიც ბერძნები რამდენიმე ათეული წელი ცხოვრობდნენ. საერთოდ ძველ სახლებში უბრალოდ პატარა ფანჯრები, იმიტომ რომ თურქების შემოსევის დროს ადვილად ვერ შემოვიდოდნენ აქ. ეს ამაზე დიდი ფანჯრა არ არსებობდა სოფელში. ემანუელი ამბობს, რომ ეს მიწური სახლი ბერძნების მიერ ერთი საუკუნის წინაა აგებული. ოთახები ნამჯის, მიწისა და ნაკელის ნარევით ილესებოდა და საუკუნეებს უძლებდა. ჯერს, რადგან ფიცრები არ იყო და არაფერი, მოქონდათ მორები ხეთქავდნენ, ოთხნაწილად და ალაგებდნენ და ზედან მიდიოდა მერე მიწა. ესე არის ჭერი გაკეთებული. მიქელწმინდაში 22 სომხური და 3 ბერძნული ოჯახი კეთილმეგობრულად ცხოვრობს. ჩვენი მოგზაურობა სრულდება. მასპინძელი გვპირდება, რომ მომავალ ვიზიტზე ბერძნულ ტრადიციულ კერძს, შირვანს გაგვასინჯებს და იმ იმედით გვემშვიდობება, რომ მიქელწმინდის ბერძნებს არ დავივიწყებთ. მე უნდა დავრჩი. მშობლები აქ ამყავს. ბავშვები რა თქმა უნდა წავლენ იქ იქნებიან, მაგრამ ერთ-ერთი ბერძენი ხონდა შემორჩეს ამ ბერძნულ სოფელს.